Jellyfish. Yeah, it's 3:25. Yeah. And the wireless for each player. Oh, yes, for yes, each room, validation, yes. Validation and the Wi-Fi for each room. Oh, for each room. That's what that's for. My agent Lisa. Chicago. But I don't know. Very pleased to be here to represent Ireland. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ვიმყოფებით აქ საქართველოში და წარმოვადგენთ ირლანდიას ახალ შეჯიბრებაში. ჩვენი გუნდი დაკომპლექტებულია 25 წლამდე ახალგაზრდა მორაგბეებით, რომლებიც არიან პროფესიონალები ყველა რეგიონიდან. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს გუნდთან გამოწვევის წინაშე, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი მხოლოდ გამარჯვებით დასრულდება. Very, very good to be here. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფებით საქართველოში და ჩვენ ირლანდიის ნაკრები გამოდივართ IRB თბილისის თასის ჩემპიონატზე. თბილისში გავმართავთ სამ თამაშს, რომელიც 7, 11 და 16 მაისს გაიმართება. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ წარმოვადგინოთ საკუთარი თავი და ჩვენი გუნდის შესაძლებლობები.